მოგესალმებით, მეგობრებო. მოკლედ ავაგროვე 1600 თერფაუ პოინტსი და ახლა გავხსნით მეგაბოქს. იმედია რომ მე ამოვა და მოდი გავხსნით. ექვსი და იმედია რომ მე ამოვა იქნება და ო! Does anyone have a fire extinguisher? Four hot dog, bicho. ვაიმე! ტელეფონით ვიღებ. აუცილებლად დაალაიკეთ მეგობრებო და გამოიწერეთ არხი. ვაიმე, ხუ არ ღადაობ. ჩემ მეორე აკაუნტზე დავაგდე.